შენი ცხოვრება იცვლება, როგორც ძველი ქალაქის ხედი ავტობუსის ფანჯრიდან. შენ იზრდები, იცვლები და ხვდები, თუ როგორ იზრდება სამყარო შენთან ერთად. ხვდები, რომ სიცოცხლე თავგადასავალია. ყოველი დღე, ყოველი ნაბიჯი, ყოველი აზრი ჩუქნის ახალ შეგრძნებებს. გიამაყება საკუთარი წარმატება. Შენ უსმენ სამყაროს ხმას და ხვდები. Თუნდაც ძალზედ ბანალურად, რომ უბრალოდ ცხოვრება მშვენიერია. Თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. Იარე ჩვენთან ერთად.